ჯანდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე თამარ გაბუნია COVID კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა. შეხვედრაზე ახალი შტამი ომიკრონი და სამედიცინო დაწესებულებების მზაობა განხილეს. საუბარი შეეხო COVID-ის საწინააღმდეგო ახალი პრეპარატების დანერგვას. მინისტრის პირველმა მოადგილემ აღნიშნა, რომ ახალი ტალღისთვის ჯანდაცვის სისტემა მზად არის, თუმცა ამავე დროს მთავარი არაღად კვლავ ვაქცინაცია და ბუსტერ დოზის გამოყენება რჩება. შეხვედრა COVID კლინიკების ხელმძღვანელებთან წელი დაიწყო, არის ახალი გამოწვევები ბუნებრივია COVID-ის მართვის პროცესში. მსოფლიო დღეს უკლავდება ომიკრონის ახალ ტალღას. კლინიკებთან ვისაუბრეთ მათი მზაობის თაობაზე, იმასთან დაკავშირებით, თუ რა გამოწვევებს ხედავენ. დღეს საბედნიეროდ კლინიკების დატვირთვა არ არის მაღალი, დაახლოებით 9% არის იმ საწილ ფონდის დატვირთული, რაც მობილიზებულია, თუმცა მზაობა კვლავაც რჩება მაქსიმალური, პერსონალი მზად არის, ახალი პროტოკოლი მოქმედია, მედიკამენტების მარაგი კლინიკებს აქვთ და ვფიქრობ, რომ ყველანაირად მომზადებული ხვდებიან იმ გამოწვევებს, რაც შესაძლებელია ახალი შტამის გავრცელებას უკავშირდებოდეს. ასევე ვისაუბრეთ ვაქცინაციის პროცესის გააქტიურებაზე, განსაკუთრებით სამედიცინო პერსონალში. დაწყებულია წახალისების გემო 50 წლის ზემოთ მოქალაქეებისთვისაც. ვაქცინაციის შემდგომ პირველივე დოზის მიღებისთანავე მოქალაქე იღებს 2 წახალისებას. ამდენად ამ სქემის გააქტიურება ბუნებრივია, მნიშვნელოვანია სამედიცინო პერსონალშიც და კლინიკები იმუშავებენ იმისთვის, რომ ეს სქემა ცნობილი გახდეს და მაქსიმალური გამოყენება მოახერხოთ ყველასთვის, ვინც ექვემდებარება ამ ტიპის წახალისებას.